ძლის მოთხრობების მიხედვით. დედა ენა სიბნის ციკლი. Thank you.
ნახე, ეს გიგოა, ეს კი სანდალა, ეს სანდროა, ეს კი ბანი. აქ ცხოველებიც არიან. აი ნახე, ხეები, ბაჭიები, პეპლები და კიდე ვინ მოსწრის რა. შეხე, შეხე, რა ლამაზი წიგნია. ეხ ნეტა მეც ქონდეს ასეთი ლამაზი წიგნი. ჩემო ეჩიცია. ეს წიგნი იაკობ გოგებაშვილის. შენის თანა პატარებისათვის წერები თორე მისწავლები. ვინ იყო იაკობ გოგებაშვილი? თუ ვინ იყო იაკობ გოგებაშვილი ამ სკოლაში? დედიკო, დედიკო, დავრჩები სკოლაში რა. აკი გავლენები. სკოლა და წიგნი კარგია. აბა უნდა დარჩე რა უნდა აკრა. მადლობა მასწავლებელმა. ჯადოსნური სიტყვა, რომელიც ბავშვობიდანვე ტკბილად გაჰყვება ყველას.
მოიხედა. წურიაო ჩუმა და თქვა, გადახება ვერ გაბედა. ველზე იამოვიდა, ყველზე წყარო ჩხრიალებდა. თადაბარში გაზაფხული წუხვიმა გიგრიალებდა. ნახვავილს გავარ წურიც, კარგად შემკრენე თავა. სისფერი კუდი მაქვს. Sadece sadece
Thank you.
ბიჭო, ხომ შვიდებაა? თოთ მოგეწმინება, თქვენს ვენახში განაპირა ხეზე, ვაშლები მოვხვდე, პირის გასასვლელებად. თოთ მოგაბრასდები და სამაგიეროს იკეთეს გადაგიხდი. სანდრო, ჩემო კარგო, რა ითამარ მივდი საკუთარ დანაშაულს, კარგი ბიჭი ყოფნიხარ. შენს დონეს აზიარე გარდაჭამს, ყველაზე ძირსეული საქციელია. შეგერვა, სამაგიერო მოგრიფოს. Let's be there.
ჩემს მაგალითზე გესწავლათ. კაცი ტანსაცმელ კი აფასოთ, არამედ ჭკუი ხასიათით სწავლა განათლებით და შრომის მოყვარეობით. Gracias.
გადაგონება ქვეყნა დედენის ბანია. სწავლა და გამოცდილება სულსაც ყოიერამია. უგნური დადის ბატილი, სახეზე არსის დაღია, სწავლის წინ უცხოს გზახსნილი, კარების სრული და ღია. სწავლა სტუმარს გავს მომცველსა, ჭკუა კი მას პინძელია. თუ სტუმარ კარალად დაუხვი, მათი დახმობა ძნელია. გაბედულად გაიცნეთ, გაბედულად. მე მაინც არ მეცდილება. პირით, მე ხომ ჩემი სიზარმაცის გამოგავხდი პოპულარული. დიდებშიც და პატარებშიც. დღეს სიარჩა იწყო, დედამ შვილს. მასწავლებელმა მოსწავლეს ან შეიძლება. ისწავლე, ისწავლე, თორემ გიგოსა მიგმოდივაო. შეიძლება ითქვას, რომ ჩემი სახლის შექმნით იაკობ გოგებაშვილმა მიზანს მიაღწია. შენი ჭკვიანი წიგნები დაგიდგებიან თავდებან. ისეთი ბიჭი იქნები, ქართველს რომ გაუხატება. მე მომერება სიყავე, უსახური და მდიხნელი. მე რომ დედა არ მიყვარდეს, მე რომ მამა არ მიყვარდეს, სამშობლო რომ არ მიყვარდეს, რაღა ქართველი ვიქნები. Thank you.
დამიგებელი. Ისინი იაკობ გოგებაშვილის დედაენაზე იზრდებიან და რომ იაკობი ალბათ მსოფლიოში ერთ-ერთი მწერალია, ავტორია წიგნებისა და ადამიანია, რომელმაც ორი ხმოვნით შექმნა წინადადება. ორი ხმოვნით შექმნა წინადადება. მე მიამაყება, რომ ამ სკოლის დღეს დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ხია. Მე ვარ ადამიანი, რომელმაც 8 წელიწადი იმუშავე დაწყებით კლასებში. პირველი კლასიდან მეოთხე კლასამდე ბავშვის მიყვანა, გაზრდა და იმის სწავლება, რომ ის ამ ქვეყნის შვილია, ამ ქვეყნის მოქალაქეა, რომ ის ქართული მთავარია და რომ ის კარგი მოქალაქე უნდა გაიზარდოს და ის მეხუთე კლასში მზადუნდა იყოს დამოუკიდებელი მუშაობისთვის და თანამშრომლობისთვის არ არის მარტივი დამეთანხმებით ალბათ. გარდა ამისა, მე მინდა გითხრათ მეც თქვენთან ერთად და თქვენ ბავშვებო, მინდა რომ ეს დღე, ეს სცენა, ეს წუთები დაიმახსოვროთ, იმიტომ რომ თქვენ ისტორიული წუთების მომსწრებად, იმიტომ რომ თქვენთან სტუმრად არის დღეს ადამიანი, რომელიც არის ენათმეცნიერი მეცნიერი, ბატონი რამაზ ხაკარიძე, რომელიც არის ალბათ კაცი ისტორია, კაცი ლეგენდა, რომელიც უნდა იცოდეთ ყველა თქვენგან. და თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ამ ადამიანის ნაშრომებს სადაც წააწყდებით, ყველგან გულისკურით და ყურადღებით უნდა წაიკითხოთ, იმიტომ რომ ეს თქვენს ქართულ ინტელექტს გაზრდის. ინტელექტს კი არა ზოგადად, ქართულ ინტელექტს, იმიტომ რომ თქვენ საქართველოს შვილები ხართ და ეს აუცილებლად უნდა იცოდეთ. მეორე ისტორიული მომენტი თქვენს ცხოვრებაში და ჩემს ცხოვრებაში. მე პირველი შეხება რამაზ ბატონ რამაზთან მქონდა რამდენიმე თვის წინ, როცა ჩემს სკოლაში ლექცია ჩაატარა. და ამიტომ დღეს ვთვლი, რომ ეს განმეორებითი სიხარულია ჩემთვის. ბატონი გუჯაბურდული, რომელიც მეც პირველად ვნახე, ცოცხლა ლეგენდა. და კაპაციტებით ველოდები, როდის გამოჩნდება, რომ დავთქვე ამ ადამიანის თამაში, არ ვიცი, თქვენთვის არის ეს განუმეორებელი შთაბეჭდილების მომცემი წუთები და მე უხრწნელ მადლობას მომახსენებ ბატონ გუჯას და მის მეუღლეს. მოდის მაღალი ეპოსია. მე ვნახე ბატონი გუჯაც ამ რა ქვია, ქალაქის ცხოვრების და საწობების ფონზე როგორ ძნელად მოგიყვანით აქამდე, მაგრამ რომ მოხვედით და გამონახეთ ეს, რომ უღმეს მადლობას მოგაგზავნით. და ამავსაც გეტყვით, რომ ბატონი გუჯა იაკობ გოგებაშვილს თამაშობს ახლა ჩემს ახალ პროექტში „ბარეზა ვიცის“ ეს და ამიტომაც ალბათ ესე მოუწია. ბატონი ნიკა ცოლოკიძე. ბატონ ნიკას არ შეხვედრივარ დღეს და არ შეხვედრივ მხოლოდ იმიტომ, რომ ის არის თქვენი თანაკლასელის ბიძა, თუ არ ვცდები. ის არის ჩემი შვილის ერისა და რიტორიკის მასწავლებელი. ეს არის ადამიანი, რომელთანაც მე ორი წელიწადი ვითანამშრომლე ჩემი შვილის გამო და უღრმესი და აი უძლიერესი პატივისცემის მიზნობა მაქვს, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ 8-დან 15-მდე ასაკის ბავშვები, გოგონები, ბავშვები, როგორი ფული ასაკის პერიოდია და ნებისმიერ არასოთმე
გვეთყოდა. დღეს ნიკა ასწავლებმა გუშა. მანდა მაიც ისე შარლოთ, ნუ ჩაიცნოთ, რომ ზემო მეცუნდა კონკრეტო. ხოდა? ხოდა მეტყოდა ხოლმე, რომ იცი რა დედა, ეს შეროალი ძალიან მოხეცილი მაგრამ როცა ვჯდები მერე, ცუდად ჩანს და მოდი აღარ ჩანსო. ან ისეთი რაიმე მაისური, რომელიც დაჯდომის დროს ან მოკლე იყო, ან წინ ჩამოეშვებოდა. იცი რა, არ არის საჭირო, როდესაც სადღაც ადამიანებთან გაკვეთილზე ზიხარ, ესეთი მოხდილი რამე გეწვის. აუცილებელია იყო სასკოლო სამუშაო ფორმაში ჩაცმული. რა გითხრეს დედა, რომ ეთქონი? რა გითხრეს დედა? არა, კი არაფერი არ გითხრეს. უბრალოდ ნიკა მასწავლებელმა გამახსენა სკოლაში, როცა მიდიხარ, ხომ უნდა იყო ჩაცმული სასკოლო? აქაც სამეცნიერო მოდიხარ და იცოდე, უნდა იყო ჩაცმული სამეცნიერო და არა სამუშაო. და ეს იყო ჩვენთვის ყოველთვის, აი და დღემდე მახსოვს ეს. ალბათ ბევრი ადამიანი ახდენს ადამიანის ცხოვრებაში, ცხოვრებაზე გავლენას. მე სკოლაში მომედი 32 წლის ასაკში, ინჟინერ-ტექნოლოგი ვარ წინაცხოვრებში. საერთოდ არაფერი შეხება არ მქონია პლასტმასის ქარხანაში, ხაზის ინჟინერი ვიყავი. ისევ შვილების გამო ალბათ ვაჟი სკოლაში უნდა მიმეყვანა პირველ კლასში, უფროსი ბიჭი მე-11 კლასში იყო და გერმანულ სკოლაში დავდიოდით პროსესზე. ტროლეიბუსი წინ რო ის მიდიოდა, მეორე ტროლეიბუსზე ჩამოკიდული მე მიუყვებოდი. გული მისწდებოდა სულ 97-96 წლებში რა მოხდებოდა და ერთმა კეთილმა ადამიანმა მითხრა, სკოლა სჭირდება ქიმიის ლაბორანტი. და მეც 40 კუპონად დავიწყე ამ სკოლაში მუშაობა. 40 კუპონიდან თემი ის რომ დავამთავრე დაწყებითი განათლება, ვისწავლე ქიმიის სწავლის მეთოდიკა და რაც თავია ძალიან მიყვარს ეს სკოლა. მიყვარს ეს სკოლა და ალბათ არ შემიძლია ამათ გარეშე ყოფნა. მე რა ვიცი რა ვიცხარ, ამათი თვითონ ნახვა მიხრა ზაღევანდელი. აი ამ პატარა ნიმოლოზის ვირტუოზული შემოქმედების ჩვენება, ამათი ნამღერი, ამათი ნათქვამი ლექსები მე არ დავაუწყდა. იმედი მახსოვს ჩვენს მაყურებელთა ნაჭერი. შეიძლება ჩვენ დავაშორო. რა თქმა უნდა, რომ შეიძლება. პირველად დაიწერა 342 წელს ამ კუზულებას ეწოდება ყველაზე ადრეული ქრისტიანული ქართული ძეგლია. დაწერილია 342 წელს და ეწოდება ქებაილდა დიდებაი ქართულისა ენისა. მე ვისურვებდი, რომ ჩვენ ქართველებს დაეწყოთ ქართული მწერლობის ისტორია ამ ძეგლით, იმიტომ რომ ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისა უძველესი ხარებიანი
თხზულება. დამარხულ ხარს ენაი ქართული დღემდე მეორედ მოსმისა მესიისა საწამებელად, რათა ყოველსა ენასა ღმერთმან ამხილოს ამით ენიდან. აი, რა ბრწყინვალე სიტყვებია ჩაქსებული ამ თხზულებაში. მეოთხე საუკუნის წიგნია. საქართველო გაქრისტიანდა 326 წელს და პირველი ქრისტიანული თხზულება შეიქმნა 342 წელს და ამას ეწოდება ჰებაიტა დიდებაი ქართულისა ენისაის სწორუკუნის წიგნია. ახლა დაუბრუნდეთ რა ხმისაა ქართული ამბანი. როდის შეიქმნა ქართული ამბანი? ამას გაუწყვეტს შიომ იაკობ გოგებაშვილის შემდეგ ქართული ამბანის სადიდებელი დასწერა შენმა საამაყომ რუსელმა გალაქტიონ ტაბიძემ. ამ ლექსს ეწოდება ჰიმნი ქართულ ამბანს. მე მოკლედ ვიტყვი ნაჩვენს. აქ ამ ჰიმნში, რომელიც ეძღვნება ქართულ ამბანს, აი რას ამბობს გალაქტიონ ტაბიძე. შენ მიმართავს ქართულ ამბანს, შენ რომელიც მარადი ზებრ ვინად არა გუშინ გაჩნდი თვალის ჩინად, არამედ მზით ამოემთებ ბრწყინვალე 26 საუკუნის წინათ, იმ დროიდან დაწყებული დღემდე როს გათენდა მზით ამთებულ შემდეგ სევზე ამელ მთაწმინდაზე შემდეგ 26 საუკუნის შემდეგ ხვალ ვინათე, როგორც ახლ ვინათ რა იყო და რა ახალ წყინვალ 26 საუკუნის წინათ 26 საუკუნის შემდეგ ტრენდდება. არის მეიგავე. თანამედროვე მეიგავე. ანუ წერს მიგავარაკებს არაჩვენ. თქვენთვის საკითხავს და რა ვიცი, აი თვითონ გეტყვით ახლა დანარჩენ, სად შეიძლება ეს წიგნები რომ შევიძინოთ და ვიკითხოთ. იმიტომ რომ ბატონი ნიკა გამდაინისა რომ ჩვენს მოგონეს ასწავლი და არაჩვენ პუბლიცისტია და გადასწავლები ადამიანია. მუშაობს იმედში და რა ვიცი, ძალიან ბევრ მაგ საქმეს აკეთებს ფიზიკა. მაგრამ გუჯა ალბათ ერთი ის ჩემს ბავშვებს. ისეთ ავტრიები რო არავისთან ზურგითან პირველ რიგში მოგესალმები. და უპირველეს ყოვლისა მადლობა მინდა გადაუხადო პედაგოგებს, იმიტომ რომ ურთულესია მე მიმუშავეა ბავშვებთან და ვიცი ამ ყველაფრის თავმოყრა. ესეთი არტისტული მუსიკის მასწავლებელი რომ მხოლოდა და ესეთი სიმღერები რომ უფრო მეყარებოდა მუსიკა და იმედია და ალბათ სიმღერასაც შეძლებ. აი პირდაპირ მომინდა რომ ჩემი შვილის პედაგოგი თქვენ ყოფილიყავით. დიდი მადლობა თქვენ, რომელიც აი სულ როცა ესეთი ზეიმები არ იყოფა, ჩვენ ხედავ წყობიდან გამოსულ პედაგოგებს, ბარბიან მიეთი ჩილავებს გატანილებაში, როგორ მშვიდათ, როგორ გაწონას სწორებულად, როგორ თავდაჯერებულად, იმიტომ რომ ბავშვებიც იძლეოდნენ ამის შესაძლებლობას და თქვენ ჰქონდათ ისე ნამუშევარი, როგორიც უნდა იყოს პედაგოგი. აი ჩაცმა, ახსენა, რახნა, ყველაფერს მნიშვნელობა. აი თქვენ თავიდან ბოლოდი, ხელი ტერფამდე პედაგოგია. მასწავლებელი კიდე ისეთი სიტყვა არა, როგორც პედაგოგი. ამიტომ მე მიხარია, რომ ჩემი ლიცა და ეს არაჩვეულებრივი ბავშვები თქვენ ხელში არიან, იმიტომ რომ დღეს ამას ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს. სკოლაში მუშაობა, ერთი გაკვეთილის ჩატარებას, მე მაგათად 4 ლექციის ჩატარება მირჩევნია, იმდენად რთულია სკოლის პედაგოგი.
ბავშვებ უღრმესი მადლობა თქვენ. Ну, შენ მინდა რომ ერთი ხელი ჩამოგართო, რომ მერე თქვა რომ იცნობდი ამას. საუკეთესოს და დაი ნამდვილად ხა იმდენი საქმე გამიკუჩა აკრობებს და არაფერს არ მომენო იმიტომ რომ გამიცადე ესეთი კარგი სკოლა ესეთი კარგი ბავშვები და თურმე ესეთი არაჩვეულებრივი პედაგოგები კიდე არიან დღეს ჩვენს ქვეყანაში რომელთა პროფესია სრულიად არ არის დაფასებული ისე რომ ესეთი საფორმებით წარმატებებს გიჩვენებთ მითავთვის მე ჩამოგერთვა ხელი. Thank you.